ბრიტანეთში ახალი სამზესოფო ჩაკვეტაზესთან ერთად გამარჯობათ. საბერძნეთში პორტოხელეს მახლობლად სანაპირო დაცვის სამსახურმა კომორის კუნძულების დროშის ქვეშ მცურავი ხომალდის სტელანდის ეკიპაჟის წევრები დააკავა. მათ წინააღმდეგ თამბაქოს კონტრაბანდის ბრალდებით ბერძულმა მხარემ სისხლის სამართლის საქმე აღძრა. უკრაინული მედიის ინფორმაციით ეკიპაჟის შემადგენლობაში უკრაინის, საქართველოს, რუსეთისა და სხვა ქვეყნის მოქალაქეები არიან. საბერძნეთში საქართველოს საელჩოში აცხადებენ, რომ ქართველი მეზღვაურების დაკავების შესახებ ოფიციალური ინფორმაცია ამ დრომდე არ მიუღიათ. დაკავებულია გემიესენლანდი, ორმაის მომხდარი დაკავება, გემის ეკიპაჟის შემადგენლობაში შედიან. უკრაინის მოქალაქეები, რუსეთის მოქალაქეები და მათ შორის საქართველოს მოქალაქე, დაბანდა საქართველოს სამსახურში ჯერჯერობით ოფიციალური შეტყობინება საპრეზიდენტის კომპეტენტური წყობებიდან არ შემოსულა. ჩვენ შესაბამისად მიმართეთ საბერძნეთის შესაბამისად ფოტოს და გამოუთხოვეთ ინფორმაცია, რათა გადაგვაწყვეტეს ყველა ეტაპი და ჩვენი მოქალაქე უზრუნველყოფილი შესაბამისი საკონსულო დაცვით. საქართველოში, ტაილანდსა და ინდოეთში ებრაელ დიპლომატებზე თებერვალში მომხდარი თავდასხმის საქმეში ახალი დეტალები გაჩნდა. ირკვევა, რომ სამივე შემთხვევა ერთმანეთს უკავშირდება. ინფორმაციას ინდური გამოცემა ინდიან ექსპრესი ავრცელებს. გამოძიების ცნობით, დელიში დიპლომატებზე თავდასხმაში ეჭვმიტანილმა რამდენიმე თვითადრე თავისი ნომრით სატელეფონო ზარი საქართველოში განახორციელა. სამართალდამცველების ცნობით, დამნაშავეები ერთად გეგმავდნენ ამ თავდასხმებს. ქართული ოცნების მოწვევით საქართველოში ლიბერალური ინტერნაციონალის 17-წლიანი დელეგაცია იმყოფება. პოლიტიკური კოალიციის ლიდერებმა დელეგაციის წევრებს საქართველოში არსებული ვითარება და ქართული ოცნების გეგმები გააცნეს. დელეგაციაში შედიან პარლამენტარები და პოლიტიკოსები ევროპის წამყვანი ქვეყნებიდან. დელეგაციის წევრები საქართველოს ხელისუფლების მიერ საარჩევნო კოდექსში ვენეციის კომისიისა და ევროსაბჭოს რეკომენდაციების გაუთვალისწინებლობაზე ამახვილებენ ყურადღებას. დღესვე ლიბერალური ინტერნაციონალის დელეგაცია ხელისუფლების წარმომადგენლებს შეხვდება. ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ისინი თავიანთ ქვეყნებში ჩაიტანენ ობიექტურ ინფორმაციას დღევანდელი საქართველოს პოლიტიკურ მდგომარეობის შესახებ, რაც ჩვენ ძალიან დიდ დახმარებას გაგვიწევს. ჩვენი დახმარება ობიექტურობა მხოლოდ და არა უბრალოდ ხარდაჭერა. It is certainly not in the საქართველოს ხელისუფლებამ საარჩევნო კოდექსში არ გაითვალისწინა ვენეციის კომისიისა და ევროპის საბჭოს დასკვნები. ეს კი სერიოზული შეშფოთების საფუძველია, რადგან რეალურად არათანაბარი საარჩევნო გარემო ჩამოყალიბდა. ხელისუფლება უნდა ეცადოს შექმნას სისტემა, რომელიც სამართლიან არჩევნებს უზრუნველყოფს. ოსლოში ანდერს ბრეივიკის სასამართლო პროცესი განახლდა. პროცესზე ხვალ, ტერაქტის დროს დაღუპული ქართველი გოგონას თამთა ლიპარტელიანის მამას დაკითხავენ. ავთანდი ლიპარტელიანი ნორვეგიაში გუშინ გაემგზავრა. ის სასამართლოზე კონკრეტული საკითხების დაყენებას აპირებს და დამნაშავისთვის სამუდამო პატიმრობის მისჯას მოითხოვს. გასული წლის 22 ივლისს ოსლოსა და კუნძულ უტოიაზე განხორციელებულ ტერაქტებს 67 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. რამდენიმე საათის წინ მეტეხის ხიდის მიმდებარე ტერიტორიაზე მტკვარმა უცნობი მამაკაცის გვამი გამორიყა. წინასწარი მონაცემებით გარდაცვლილი სავარაუდოდ ის პირია, რომელიც ორმაის ლუდის ბარის მიმდებარე ტერიტორიიდან მტკვარში გადახდა. გვამის იდენტიფიკაციაზე ექსპერტები მუშაობენ. ჭირის უფალზეც უკვე გაგებულია შეტყობინება, გავაგზავნეთ და მოვლენ და ისინი ექსპერტიზასთან ერთად დაადგენენ, თუ რამდენად შეეფერება იმ ადამიანს, რომელიც ორში არის გადმოხდარი. სასამართლომ არ დააკმაყოფილა პროკურატურის შუამდგომლობა და ძმებ გოდერძიდან გოგიტ არქანიებს საპროცესო გარიგება არ გაუფორმა. ამ მიზეზით ტერაქტებისთვის მსჯავრდებულთა სასამართლო პროცესი დღეს კიდევ ერთხელ გადაიდო. გარიგების შემთხვევაში გოდერძი არქანიას დაათავისუფლებდნენ, გოგიტ არქანიას კი სასჯელი 8 წლამდე შეუმცირდებოდა. რაც ეხება დანარჩენ მსჯავრდებულებს, მამუკა შონიას, დავით კერკუტიას და ჯონი აბულაძეს, მათ პატიმრობის ვადის 20 წლამდე შემცირებას პირდებოდნენ. თითოეულ მათგანს 30-30 წელი აქვს მისჭრილი. მორგის სასამართლოს ხდომა 16 მაისს დაიმართება. გოგიტ არქანიასთან შეთანხმებული იყო 22 წელზე 30-ის ნაცვლად, ხოლო გოდერძი არქანიასთან 1 წელზე და 8 თვეზე ნაცვლად 6 წლისა. თუმცა ბოლო მომენტში რატომღაც ორივე მან ერთ-ერთმა ჩემს უცნობია უარი თქვეს ამ შეთანხმების გაფორმებაზე და ამიტომ პროკურორმა მოითხოვა ვადა იმისაც, რომ კიდევ მოელაპარაკონ მის დაცვის მხარესთან, მსჯავრდებულებთან და ადვოკატებთან ახალ პირობებზე და არ ვიცი ახლა ეს ეხება მხოლოდ ამ ორს თუ კიდე დანარჩენებთანაც იქნება მოლაპარაკება, ჩემს უცნობია.
Zorab Qemaladzes mteli opozitsiouri spektris gaertianebis sorvili aqs amis shesakheb man dges gramartul preskonferentsiaze danatsqada koalitsia kartul otsnebashi nino burjenadzis gatsavrianebastan dakavshirobit is problemebs verkhedavs. Qemaladzem quradgeba gaamakhvela konstitutsiashi gansakhortsielebel tsvilebebzets. Is meichnebs rom konstitutsia erti adamianis gamo arunda itslebodes. Tu khelisupleba sorvili aqs bizina ivanishul marchenebshi monatsileoba miigos, mistvis mokhalakheoba naturalizatsis tsit unda mienijebina danatsqada Qemaladzem. Ბიზნეს ივანიშვილი არის და უნდა იყოს საქართველოს მოქალაქე. იგი არის საქართველოში დაბადებული პიროვნება. იგი არის საქართველოში მოღვაწე პიროვნება. და ისო საქართველოში მოღვაწე პიროვნება, მე მგონი ამას რო გახვიდეთ ქუჩაში, არ სკოლის მოწაფეც კი, უმცროსი კლასის მოწაფეც კი არ გეტყვის ამის განსხვავებულ პოზიციას. პატიმრებისა და მათი ოჯახების დახმარების ფონდის ინიციატივით დღეიდან თბილისში საქველმოქმედო არციები დაიწყო. პატიმრის ტანსაცმელში გამოწყობილი არციის მონაწილეები თბილისის ქუჩებში პატიმრებისთვის მოწყალებას აგროვებდნენ. მსგავს არციებს ფონდი პერმანენტულად გამართავს ქუჩებში სპეციალური ყუთებით ივლიან და პატიმრებისთვის თანხასა და პროდუქტებში აგროვებენ. პატიმრების ფორმაში გამოწყობილი მრავალი ათეული ადამიანი მოვაწყობთ ქუჩაში მსვლელობებს და დავანახებთ ამ ხელისუფლებას. Tu rom ჩვენს ვართ პატიმრები. Ლაიბორისტული პარტიის მორდი პროტესტი საქართველოში საწვავის ფასმა გამოიწვია. ოსო შატბერაშვილის განცხადებით მსოფლიო ბაზარზე ნავთობის ფასის ვარდნის პარალელურად საქართველოში მისი ტარიფი იზრდება. ლაიბორისტული პარტია ევროკავშირის საქართველოში საწვავის სააგენტოს შექმნას თხოვს. შატბერაშვილის განცხადებით ნავთობ კომპანიები პრეზიდენტის ოჯახის საკუთრებაა და ფასების ზრდა არჩევნებს უკავშირდება. ჩვენს ქვეყანაში არსებული დომინანტი ნავთობ კომპანიები წარმოადგენენ სააკაშვილის საოჯახო ბიზნესს და საკუთრებას. მიმართავთ ევროკავშირის ქვეყნებს შექმნა საწვავის სპეციალური სააგენტო, როგორც ეს გერმანიაშია. ნავთობ პროდუქტების ვაჭრობა საქართველოში გამოცხადდეს სახელმწიფოს პრეროგატივად, ხოლო ფასი ბენზინზე დაადგინოს საქართველოს პარლამენტმა. საქართველოს სასამართლომ კოოპერატიული ბინათმშენებლობის დაზარალებულების არჩევნები არ დააკმაყოფილა. ისინი ფინანსთა სამინისტროსთან მათ მიმართ არსებული დავალიანებების დაფარვის წესის გამოცემას ითხოვდნენ. დაზარალებულთა განცხადებით ეს ვალდებულება ფინანსთა სამინისტროს დიდი ხანია აღებული აქვს, თუმცა დღემდე არ შეუსრულებია. კოოპერატივის წევრებმა დღესვე წერილები დაწერეს პრეზიდენტის, პარლამენტის თავმჯდომარის, ფინანსთა მინისტრისა და თბილისის მერის სახელზე. მე ველოდი და დამეთანხმებიან ჩემი მდგომარეობაში მყოფი ხალხი, რომ მე ველოდი რომ ჩემს სარჩელს უსაფუძვლოდ ცნობდნენ და არ დააკმაყოფილებდნენ. ვიცოდი 99% დარწმუნებული ვიყავი რომ ეს იქნებოდა ესეთი გადაწყვეტილება, რაც დღეს გამომიცხადეს. Ну დღეს სასამართლომ გამოიტანა კვლავ უსამართლო გადაწყვეტილება. ამ ხალხმა 22 წლის წინ გადაიხადეს ბინების სრული ღირებულება. დღემდე ელოდებიან კომპენსაციას სახელმწიფოსგან ბინების ან შესაბამისი ადეკვატური ქონების სახით, თუმცა დღემდე ეს ხალხი დასაბუთებულია და გამოდის, რომ ერთ სასამართლოში პოულობთ სამართალს. სახელმწიფომ ეს აღიარა შიდავალად და დაპირდამხას რომ აი ამ პრობლემას მოუგვარებდა და ამ დავალენებას გაუსტუმრებდა. 22 წელია ეს ხალხი იბრძვის ამისათვის. 22 წელია. და სახელმწიფო არის სიდაქლემას პოზიციაში. ფაქტობრივად ყოველ დღე ატყუებს ამ ხალხს. აღმაშენებლის 111 ნომერში საცხოვრებელი სახლი დანგრევის პირასაა. მიწისძვრის შედეგად სადარბაზო შეჭერი ჩამოინდრა, სახლის ფასად ბზარები გაუჩნდა. ერთ-ერთი კუთხე კი ორად გაიყო. დაზიანებულ საცხოვრებელ ბინებში ბათქაში ჩამოინდრა და კედლები გადაიხარა. სახლის მაცხოვრებლებმა არაერთხელ მიმართეს თბილისის მერიას და ქალაქის განვითარების ფონდს, მაგრამ მათგან პასუხი ამ დრომდე არ მეუღიათ. თითქოს შეკვირდნენ რაღაცას, მაგრამ ძალიან ეჭვი მეპარება, იმიტომ რომ მთელი 10 წელია და 15 წელია სულ კვირდებიან, სულ გვამაგრებენ, სულ გენაცვალა შენი ჭირიმე, მაგრამ ჯერჯერობით არაფერი. ეხლა დიდი რემონტი ჩატარდა აღმაშენებელზე. ვეუბნებოდით ამ რემონტის მასშტაბებს, რომ სარდაფებში დგას წყალი, რომ უნდა მიხედვა. არ მიხედეს მაგას, ეს წყალი თავის ზიანს აყენებს და რასაკვირველია საძირკვლებს. და ამან კიდევ უფრო გააძლიერა მიწისძვრის ეფექტი. მე როგორც მახსოვს, ყველაზე ბოლოს ამ სახლს გარედან რემონტი ჩაუტარდა 63 წელს. ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობა ავარიულ შენობებში მცხოვრები მოქალაქეებისთვის პრევენციული ღონისძიებების დატარებას ითხოვს. თბილისის საკრებულოს წევრი ზაზა გაბუნია დღეს სპეციალური სამუშაო ჯგუფის შექმნის ინიციატივით გამოვიდა. ქრისტიან დემოკრატების აზრით, ციცოცხლისთვის საშიშ გარემოში მცხოვრებ მოქალაქეებს ალტერნატიული ფართები ან ფულადი დახმარება დროულად უნდა გადაეცეთ. ზაზა გაბუნიას ინიციატივა საკრებულოს უმრავლესობის წევრები უკვე გამოეხმაურნენ.
რადგან ეს ჯგუფი შეძლებს ეთისრულად გარდა თქვა იმისა რომ ჩვენ გვაჩნია რომ პოლიტიკურ ოპოზიციას მაშინ ჩვენ პირველ რიგში ქრისტიან დემოკრატებს გვაქვს რესურსი იმისთვის რომ რაღაც კონსენსუსი ვიპოვოთ და ეს ადამიანები გადავარჩინოთ ერთის მხრივ სიზრისათვის საშიშ გარემოში ცხოვრებას და მეორე მხრივ მიეცეთ მას შესაძლებლობა ადამიანურ პირობებში საკუთარი ცხოვრების გაწევის. ცოტა საოცარი და გასაკვირია საქართველოს გითხრათ ჩვენი კოლეგების მხრიდან ვიცაც მოითხოვენ რაღაც დამატებითი ბიუროკრატიის შექმნას, ახალი კომისიების შექმნას იმ პრობლემის შესასწავლად, რომელი პრობლემაც საკმაოდ დიდი ხანი არის, შესწავლილი არის. გუშინ თბილისში ზარბრუკენის მოედანზე 10-მდე ჭადრის ხემოჭრეს მწვანე საფარი განადგურდა კორტების მიმდებარე ტერიტორიაზეც, სადაც მტრის ქუჩის 6 ნომერში სამი სხვადასხვა სახეობის ხემოიჭრა. არასამთავრობო ორგანიზაცია უსაფრთხო სივრცის თავმჯდომარე ანა გაბრიაძე ხელისუფლებას მოუწოდებს დაუყოვნებლივ შეწყვიტოს თალარში მწვანე საფარის განადგურება. გაბრიაძე სპეციალური პეტიციის მომზადებასაც დედმავს. მახსოვს ასე რომ იყო. ამას ახლობეთ ერთი 100 წელი კიდე უნდა რომ გაიზარდო. ეს ჩვენობა მომავალ დარბოდა. მომავალს უნდა შევნარჩუნოთ რაღაც. თუ ყველაფერი დავანგრიეთ, ჩვენ ხო დაგრულზე დავჭებით მერე. ეს ზუბანი არის ჩავარდნილი საშინაო მდგომარეობაში, იმიტომ რომ ჯერ ვერ გადახარჩეს ბარათაშვილის ქუჩაზე რომ მოიჭრეს, აბსოლუტურად ჯანსაღიც აცხადა. ეხლა კიდე გუშინ აქჭრიდნენ ხეებს. ვორონცოვის მოედანზე არის უმძიმესი მდგომარეობა და სავარაუდოდ მოიჭრება მთელი ხეები პლეხანოვზე. რაბატის უბნის რეაბილიტაცია ახალციხელების სიღარებიდან ორთქმავლით ამოყვანა. ეს განცხადება საქართველოს პრეზიდენტმა ახალციხეში მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოების დათვალიერებისას რააკეთა. პრეზიდენტის თქმით, ახალციხე იქნება მთავარი ტურისტული ცენტრი კონკურენტის დარეშე. რეგიონში ტურიზმის განვითარების შემდეგ ადგილობრივი მოსახლეობა სიღარებიდან ამოვა. ეს იქნება საქართველოს თავარი ტურისტული დანიშნულება. ცხეთა ძალიან მაგარია, მესტია, სასწაულია, ბევრი სხვა ადგილი გვაქვს, ხო, თავისთავად, მაგრამ ეს იქნება თავარი ტურისტული ტურისტების მონახულების ისტორიული ცენტრი საქართველოში, ყოველგვარ კონკურენტის გარეშე. იმიტომ რომ ეს არის ევროპაში ერთ-ერთი საუკეთესო. ეს არის კონკურენტი, ამის კონკურენტია დუბროვნიკი, ამის კონკურენტია იტალიაში ერთი ორი ადგილი, ესპანეთში ერთი ორი ადგილი და ეგ არის. შეიძლება ჩილოთ აფრიკაში ერთი ადგილი. ჩვენ ვერ გაგვაცნობენ რა მასშტაბის ტურისტული სასწაული კეთება. არა, დღეს დუბროვნიკში მარტო ერთ ქალაქში ჩადის 10 მილიონი ტურისტი და ჩვენთან ეს მასშტაბი დუბროვნიკს აღემატება. და ნუ ხა ზღვაზე არ არის, მაგრამ სამაგიეროდ ყველა გზების გადაკვეთა აქეთ არის, აჭარა აქეთ მოდიხარ, სომხეთი აქეთ მოდიხარ, თურქეთი აქეთ მოდის, ქუთაისის გზა აქეთ მოდის, კეთდება ყველა მიმართულებიდან ჩამოდიხარ, ცენტრი ხდება, ისაჭო განაპე ყველაზე ღარიბი ხალხი ცხოვრობდა აქ. და ცხოვრობს დღესაც. ეს არის ამ ხალხის ამოყვანა სიგარებიდან, როგორია? აი, ორთქმავლით რა, იმიტომ რომ ნუ დაჭირდება 5-6 10 წერო ბოლომდე გადავიდეს ეს სიგარები, მაგრამ საერთოდ შანსი არ იყო რაპესთვის. აი, კატასტროფა იყო. ვფიქრობდი რომ რა ეშველება ახალციხეს? აი, თუ რა ეშველება. გაზეთ პიესის კორესპონდენტი ირაკლი ვაჩიბერაძე ქუთაისის რაიონული პროკურატურიდან პასუხსელოდება ჟურნალისტი ნაციონალებს უჩივის. ვაჩიბერაძე ოპერის თეატრში ნაციონალური მოძრაობის ლიდერებისა და ადგილობრივი აქტივისტების დახურული შეხვედრის დროს ცემეს. ჟურნალისტი დარბაში უნებართო ჩევიდა და დიქტოფონზე გამოსვლელთა სიტყვების ჩაწერა დაიწყო. როგორც თავად ამბობს, ის დარბაში მყოფმა თვითმართველობის წევრებმა ამოიცნეს, ფოიეში გაიყვანეს ცემეს და აპარატურა ჩამოართეს. ვაჩიბერაძემ სარჩელი 3 დღის წინ შეიტანა. ის პროკურატურას მასზე განხორციელებული ფიზიკური და მორალური შეურაცხყოფის სახელმწიფო ფაქტების გამოძიებას თხოვს. განვარძოთ გამოშვებას. მაშველებმა ინდონეზიაში სალაკის მთაზე ჩამოვარდნილი რუსული თვითმფრინავის რამდენიმე მგზავრის ცხედარი აღმოაჩინეს. რუსინ გაუჩინარებული ავიალაინერის ნამსხვრევებს კუნძულ იავას დასავლეთით მთა სალაკის ფერდობზე 1650 მეტრის სიმაღლეზე მიაგვლიეს. ბორტზე 48 ადამიანი იყო, მათ შორის რუსეთის, იტალიის, შეერთებული შტატებისა და ინდონეზიის მოქალაქეები. ამ დრომდე არ ვრცელდება ინფორმაცია, გადარჩა თუ არა ვინმე ავიაკატასტროფისას. ტრაგედიის ადგილას ნაპოვნია რამდენიმე ცხედარი, მაშველება ვერცერთ გადარჩენილს მიაგნეს. ბორტზე სულ 50 ადამიანი იმყოფებოდა. რუსული თვითმფრინავის ნამსხვრევები ჯაკარტიდან 64 კილომეტრში ვულკან სალაკთან აღმოჩნდა. ლაინერის ნაწილები ვერტმფრენიდან გადაიღეს. თვითმფრინავი სავარაუდოდ მთას დაეჯახა. ვერცერთი გადარჩენილი ვიპოვეთ. სამაშველო ჯგუფი, რომელიც ვერტმფრენით გაგზავნეთ, ახლა უკან დასაბრუნებლად ემზადება. ჩვენ უკვე მივაგენით თვითმფრინავის ნაწილებს, ნამსხვრევების დანახვა სიმაღლიდანაც შეიძლება. მაშველებმა კომპანია სუხოის ლოგოსაც მიაგნეს. რუსული სუპერჯეტი გუშინდილით რადარებიდან გაუჩინარდა. ლაინერი ინდონეზიის დედაქალაქის აეროპორტში დასაშვებად ემზადებოდა. ქვეყნის პრეზიდენტი კატასტროფის სწრაფ გამოძიებას ითხოვს.
თვითმფრინავის ჩამოვარდა დადასტურდა. მე ვესაუბრე ოფიცერს, რომელიც ადგილზე იმყოფება. კატასტროფასთან დაკავშირებით გამოძიება დაუყოვნებლივ უნდა დაიწყოს. თვითმფრინავით ბიზნესმენები, რუსეთის საელჩოს თანამშრომლები და ჟურნალისტები მგზავრობდნენ. ლაინერის უკანასკნელი კადრები ადგილობრივმა ტელევიზიამ აფრენის დროს გადაიღო. სუპერჯეტი პირველი რუსული სამგზავრო თვითმფრინავი იყო, რომელიც საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ შეიქმნა. სუპერჯეტი ერთ-ერთ პირველ საჩვენებელ რეისს ასრულებდა. სირიაში ტერორტების სერია გრძელდება დილით. დამასკოში ორი ძლიერი აფეთქება მოხდა. ბოლო ინფორმაციით დაიღუპა 40-ზე მეტი ადამიანი, 170-მდე კი დაშავდა. შემთხვევის ადგილზე საგამოძიებო და სამაშველო სამუშაოები ამ დრომდე გრძელდება. არსებული ვერსიით, სირიის დედაქალაქში სპეცსამსახურის შენობებთან დანაღმული ავტომობილი აფეთქდა. აფეთქებები დილით იმ დროს მოხდა, როცა ხალხი სამსახურში მიდიოდა. ამ ფაქტმა მსხვერპლის რიცხვის გაზრდა განაპირობა. ტერორტებზე პასუხისმგებლობა არავის აუღია. ხელისუფლება და ოპოზიცია მომხდარში ერთმანეთს ადანაშაულებენ. ბარაკ ობამა სექსუალური უმცირესობების ქორწინებას მხარს უჭერს. ამის შესახებ შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ტელეკომპანია ABC-ს ეთერში ისაუბრა. ობამას პოზიციას რესპუბლიკელთა პრეზიდენტობის კანდიდატი მითრომნი არ ეთანხმება. დელაპის ბოლო გამოკითხვის მიხედვით ამერიკელთა 50% სექსუალური უმცირესობების ქორწინებას მხარს უჭერს, 48% კი წინააღმდეგია. ამერიკელ უმცირესობებს თანაბარი უფლებები უნდა ქონდეთ. გეების ქორწინების საკითხთან დაკავშირებით მე თავს ვიკავებდი, რადგან ფიქრობდი, რომ სამოქალაქო კავშირები საკმარისი იქნებოდა. სენსიტიურად მივიჩნევდი ამ ფაქტს. რამდენიმე წლის განმავლობაში ამ თემას განვიხილავდი მეგობრებთან და ოჯახის წევრებთან. იმ დასკვნამდე მივედი, რომ გეი წყვილებს ქორწინების უფლება უნდა ჰქონდეთ. My view is that marriage itself ქორწინება მამაკაცსა და ქალს შორის ურთიერთობაა. ამ საკითხთან დაკავშირებით სხვადასხვა აზრიც არსებობს. ეს თემა ძალიან სენსიტიურია, მაგრამ მე ჩემს პოზიციაზე ვრჩები და ეს მრავალჯერ მითქვამს. 18 და 19 მაისს ტემპდევიჩი დიდი რვიანი სამიძე ვლადიმერ პუტინის ნაცვლად რუსეთს დიმიტრი მედვედევი წარადგენს. რუსეთის ახლადდანიშნული პრეზიდენტი სამიძე გამგზავრებას ახალი მთავრობის ფორმირების აუცილებლობის გამო ვერ ახერხებს. ინფორმაციას თეთრი სახლის პრესამსახური ბარაკ ობამასა და ვლადიმერ პუტინის სატელეფონო საუბარზე დაყრდნობით ავრცელებს. ორი ქვეყნის პრეზიდენტები ერთმანეთს დიდი ოცეული სამიტის ფარგლებში შეხვდებიან, რომელიც მერსიკაში 18 და 19 ივნისს დაიმართება. არჩევნებიდან 4 დღის შემდეგ საბერძნეთის პოლიტიკური მომავალი კვლავ გაურკვეველი რჩება. მთავრობის ფორმირებაზე ოპოზიციური მემარცხენე კოალიციის ლიდერის მოლაპარაკებები პარტიებთან წარუმატებლად დასრულდა. ორი წარუმატებელი მცდელობის შემდეგ პრეზიდენტმა მთავრობის ფორმირების მანდატი არჩევნებში დამარცხებულ მემარცხენე ცენტრისტული პარტიის ლიდერს გადასცა. თუ ბოლო მცდელობა წარუმატებელი აღმოჩნდა, ბერძნებს პარლამენტის არჩევა ერთ თვეში ხელახლა მოუწევთ. ამ დროისთვის სულ ეს იყო ახალი ამბები. თეთრში 6 საათზე დაბრუნდებით.